22 ნოემბერს საჭარაში გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უფასოდ ჩატარდება. ცრის გაკეთება პოლიკლინიკებში 18 წელს გადაცილებულ ნებისმიერ მსურველს შეეძლება. როგორც საჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში ამბობენ, ქრონიკული დაავადებების მქონე ასევე 65 წელს გადაცილებულმა პირებმა პრევენციის მიზნით აუცილებელია ვაქცინაცია ჩაიტარონ. მსურველებმა თან უნდა იქონიონ პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. დეტალური ინფორმაციის მიღება საჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ვებგვერდის მეშვეობითაა შესაძლებელი. ჩართულ იქნება ამ პროცესში ყველა სამედიცინო დაწესებულება, კერძოდ ბათუმში ეს გახლავთ პირველი პოლიკლინიკა, საოჯახო მედიცინის ცენტრი, თამარის დასახლებაში საოჯახო მედიცინის ცენტრი და მეოთხე პოლიკლინიკა. ანუ ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიმართოს თავის პოლიკლინიკას, ჩაიტაროს იქ აცრა ვიზიტი და აცრა ვიზიტის შემდეგ მიიღოს უფასოდ გრიპის საწინააღმდეგო აცრა.